neurologi da psihiatri, ori specialisti, romlebis dakitkhvasats dges Mikhail Saakashvilis sasamartloze dziirtadi dro daetmo. Medikosebma kaxeksiaze, demenciasa da gonebliv dargvoebze isaobres. Mati ganmartebit mesame prezidentis jamtelobis mdgomareobas pirlive dgidan aqvirdebian, akhla is qolaze mdzimia da ikneba umdzimesi imdromde vidre Saakashvili ar miigebs shesabamis samedicino momsakhurebas, romlis gatsevats mkhold sazvgargaret aris shesadzlebeli. Shemdegi sasamartlo protsesi Saakashvilistvis sajelis gadavadebis sakitkhze 23 ianuars gaimarteba. Cei jurnaliști care tăcesc și șiulii guverte, bă, copil, dar vedeți, și care răpoziția condătores pe intențiul Samsa Hurs, dar care trebuie condat Samsa Hurs, dar romand gălbs. Îmi spun că doar Trump drăzălean calificat urma experte, mai imediat menit mărăm lebmati mușave centre empatias mier mamză de budas cu naze pirda pird cuestrom Mikhail Saakashvili diagnoză bide aici dava de pe biromelți mesame președinți cheers virgani curne băsa cartoaș de masă să ceroi ba să strapătut scoți sam curne odgada cu ana pe intențiul sam să curs mai să arș cera medicose bisam șepese bide das cu nesi sini mai tu lenerom sa cartoaș și șase zile belia im diagnoză bide dava de pe bism curne oba romelți Mikhail Saakashvili Așteptăm დღეს 11 საათიდან 6 საათამდე მიმდინარეობდა სასამართლოს ხდომა, სამი ექსპერტი გამოიკითხა ის ადამიანები რომლებმაც არაერთხელ მოინახულეს Mikhail Saakashvili, არაერთხელ იმუშავეს მასთან და ყველა ერთხმად თანხმდება იმაზე, რომ ძალიან მძიმე დიაგნოზების გამო Mikhail Saakashvilis აუცილებლად უნდა გადაუადდეს სასჯელი და მიეცეს მას შესაბამისი მკურნალობის მიღების შესაძლებლობა. Ისინი ამბობენ, რომ დიაგნოზები სრულად არის შესაბამისობაში ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებულებასთან, რომლის მიხედვითაც სასჯელის გადავადება, სასჯელისგან გათავისუფლება უნდა მოხდეს. Sacme vaș, dismetaboluri, tramburi, degenerațiuri, da, și s-a zis toxicuri, etiologii, progresivă, benzine, patologii, procese ptan, polineuropatii, encefalopatii, mielopatii, autonome nervii, sistemi, disfuncții, sahi, permanentul gastrointestinalului sistemi, sahi, globani, progresivă, bădiți, ona și cleva, cumta, atropia, transaxorulani sistemi, da, zineva, დაუზუსტებელი თითქმის მუდმივი სხეულის მომატებული ტემპერატურა, დაუზუსტებელი ნეიროკემიური აშლილობა და უზომესი ფსიქიკური დიაგნოზი, დაუზუსტებელი დემენცია. Ყურადღების კვლევისას ადგილი ჰქონდა როგორც აქტიური ყურადღების კონცენტრაციისა და გადანაცვლების გაზნელებას, ისე ფსიქიკურ პროცესთა ინერტულობას, რიგიდობას ორივე ტესტის მონაცემებით. Განლევადობას, ასთენიურობას და მკვეთრად გამოხატულ ოკულოსტატიკურ ფენომენს. Სიმულაცია სხვა შეიძლება და ადგილი ქონოდა თქვენ როდესაც ტესტებს უტარებთ. Არა, იმიტომ რომ ამ ტესტებში არის სპეციალურად ჩანიშნული ისეთი ისენი, რომელიც ობიექტურობას აფასებს. Sindromul mdgomareobashi. Es aris arasasurveli efekti, es aris is efekti, romelis akhlomen neurolepsiur preparatebs mati arasatemdo gamoganebisas. Preparati ezleoda Vladimir Patsian Mikhail Saakashvilis 2021 წლის 1 ოქტომბრიდან 27 ნოემბრამდე. Შესაბამისად ეს იყო დაუშვებელი და ეს პრაქტიკულად ფასდება როგორც ფსიქოფარმაკოლოგიური წამება. Trezalian criticul șekit hobby conda, pierde pe șezile bait cu spentențiuri samsahul, pe intențiuri samsahul, da, misarul Madgen Lepsrom, le-a vizit răscut amata darba și ignen, oila expert tan, mat dit alurat gaiares, is diagnoze bidam, echime bidam, experte bismir, dațarili, șepa seba, da, oila patara de altan dacă aușile bit conda, șekit hobby, razez rat kmaunda, mires, experte biscan, pasul hobby, tumca, sa samarto procesis de astrul, le-a vizit șemdec, pe intențiuri samsahul, starul Madgen Lepsrom, macioris, kila Nicolae și Liromelit, am șemt hoa. Istoriet pe intențiuri samsahurs, წარმოადგენს, ამბობენ, რომ დასჯერათ, რომ Mikhail Saakashvili საქართველოში მკურნალობა არის შესაძლებელი და ფაქტია, რომ აბსოლუტურად განსხვავებული და საპირისპირო პოზიცია აქვს დაცვის მხარეს, რომლებიც ითხოვენ, რომ ძალიან სწრაფ რეჟიმში მოხდეს სასამართლო პროცესების ჩანიშვნა და ამ საქმეზე სწორი გადაწყვეტილების გამოტანა, რადგან დრო არ ითმეს, რადგან ძალიან მძიმე მდგომარეობაშია საქართველოს მესამე პრეზიდენტი და თუ ეს პროცესები და გადაწყვეტილების მიღება გაჭიანურ და ამ შემთხვევაში შესაძლოა დადგეს ფატალური შედეგი, იგივე პოზიციაზეა, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის დედაც.
ყველა ფაქტიურად ვართ მოწმე იმის როგორ კლავენ ადამიანს. აი გუშინ ისევ წაუვიდა გული და ერთ დღეში დაკარგა ისევ 1 კილო. ძალიან სუსტად არის და ეს კიდე იწელება ეს რაც ჩანს. ეს იგი უნდათ რომ მოკლან. მე მეტი დასკვნა არ აქვს. იყო საუბარი გაგვაგებინეთ რა ჭირს სააკაშვილს დიახ დღეს საჯაროდ კიდევ ერთხელ და ოფიციალურად პროცესზე დადასტურდა საჟელის მოხდისგან გადავადების საფუძველი. ეს არის დემენცია დაუზუსტებელი, ეს არის ნევროლოგიური დიაგნოზი, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის მეხუთე მუხლის ბრძანებაშია მოყვანილი და კახეთსია. ის ჩვეულებრივ პალატაშია და მას არ ჭირდება რაღაცა დამატებითი ჟურნალობა. ის, რა თქმა უნდა, გადის გარკვეულ ჟურნალობას, მაგრამ პოზიცია არის ის, რომ მისი დაავადებების მართვა, რომელიც ბევრწილად მისი თვითდაზიანებითაც არის გამოწვეული, რომ არ იღებს საკვებს მედიკამენტებს, არის სავსებით შესაძლებელი საქართველოს ტერიტორიაზე. ცენტრ ემპათიას ექსპერტების გარდა დღეს პროცესზე დაიკითხა ექთანი ნონა პატიაშვილი, რომელიც მუშაობს კლინიკა ვივამეთში და კვირაში რამდენიმე დღე აქვს ხოლმე შეხება მიხელ სააკაშვილთან. მასთან ძალიან ბევრი კითხვა არ ჰქონდათ მხარებს, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ნონა პატიაშვილმა დაადასტურა, არის ის, რომ მიხელ სააკაშვილი აგრესიულად და ცუდად ნამდვილად არ ექცევა მეტ პერსონალს და ასევე მან უარყო კატეგორიულად კლინიკა ვივამედის ხელმძღვანელის ნინო კუზანოვა ნადირაძის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მესამე პრეზიდენტი და მისი უფლებადამცველები, კონკრეტულად ნინო პატიაშვილს, ემუქრებოდნენ, რომ ის მის წინააღმდეგ აუცილებლად აღიძრებოდა სისხლის სამართლის საქმე. პატიაშვილმა თქვა, რომ მსგავსი მუქარა არ ყოფილა არც ჩალვა ხაჭაპურიძის და არც მესამე პრეზიდენტის მხრიდან. რაც შეეხება სასამართლო პროცესების მიმდინარეობას და მომდევნო პროცესებს, შემდეგი პროცესი არის 23 იანვარს ჩანიშნული და ამის შემდეგ 27 იანვარს კიდევ რამდენიმე მოწმის დაკითხვა დარჩა სასამართლო პროცესზე და შემდეგ უკვე წერილობით მტკიცებულებების გამოკვლევის შემდეგაც სავარაუდოდ უკვე მოსამართლეს მოუწევს, რომ გამოაცხადოს იმშელოს სათათბიროდ გავიდეს და გამოაცხადოს განაჩენი.